გამარჯობა და ყვალს გილოცავთ ახალ წელს. სამწუხაროდ, წმევანდელი წელიწადის სტიკიური უბედურებებით დაიწყო. კერძოდ, იაპონიაში 4 საათის წინ მოხდა ძალიან ძლიერი მიწისძვრა, რომლის მაგნიტუდაც არის 7.6. ეს საკმაოდ ძლიერი მიწისძვრაა. იაპონიაში ასეთი მიწისძვრები ხშირად ხდება, რადგან იაპონია გახლავთ сейсмодат ძალიან აქტიურ ზონაში დღეს გამოცხადებული არის იაპონიის აგმოსავლეთ სანაპიროზე цунамиსგანგაში ასევე цунамиსგანგაში გამოცხადდა რუსეთში კერძოდ კურილის კონსულებ ზე კამჩატკაზე და შორეული აგმოსავლეთის აკვატორიაში 2011 წლის მომხდარი მიწისძურის მაგნიტუდა, რომელმაც დააზიანა ფუკუშიმას ელექტროსადგური, ატომური ელექტროსადგური და საკმაოდ სერიოზულად დააზიანა იყო 9 მაგნიტუდის. ანუ გაცილებით, გაცილებით ძლიერი ვიდრე დღევანდელი მიწისძურა. ფუკუშიმას ტრაგედიას დაემატა ისიც, რომ მიწისძურასთან მოყვა ძალიან ძლიერი цунами. რომელსაც ასევე თავისი წვრილი შეიტანა იმაში, რომ უკვე დაზიანებული საძგურიდან საკმაო რაოდენობით გაჟონა რადიაქტიულ მასღვაში. რეგიონში, სადაც მიწიზურა მოხდა, დღევანდელი 10 ატომური ელექტროსადგურია, ჯერჯერობით მათი დაზიანებების შესახებ ცნობები არ არის. მაშ ასე, მე როგორც თქვენიინა ვიდეოში, წლევანდელი წელიწად მომავალი წელიწად და კი და მრავალი წელი სანამ დედამიწა იარსებებს სტიკიური უბედურებები მოხდება უბრალოდ ადამიანები მზად უნდა ვიყოთ მათთვის თუ კი rame ახალია ირკევა მე ძალიან მალე და ოპერატიულად მოგავწოდებთ ახალ ცნობებს შედوبენ კვირას გისურვებთ